და სუფე ხებზე გიდიათ უკაცრავად ამ სიტყვისთვის ყველაფერი რა წდება შენი რეიტინგი და შეხო გაქვს რეიტინგი რა ძალიან პოპულარული კაცი ხარ ამ ქვეყანაში ვაი შენს პატრონს კარგად მომისმინეთ ხო და არგუმენტი არგუმენტ ნუ მაწყვეტინებთ ბატონო თავშდავარე არგუმენტი რომ არ გაქვს და რეიტინგზე მელაპარაკები რა რეიტინგი ქვეყანას ანგრევ ჩვენ საცოდავებო და რეიტინგებზე მელაპარაკები ცოტა ხანში ამ ქვეყანას არ ეყოლება არ აი ერთი ადამიანი ვინც ამ ქვეყნის ინტერესებს დაიცავს ისე აშჩინებთ ასეთ ადამიანებს თქვენ გინდათ თავს ვიკავებ რომ არ შეგაგინო ირაკლია დავაი ახლა თავი დამარევე რომ ლაპარაკობ ნუმერევი ნუმერევი რომ ლაპარაკობ უზრდელო შენ გაწყვეტინებდი ა თუ кайფობ იმით რომ წყობიდან ვარ გამოსული იმის გამო რომ ქვეყანას ანგრევთ ქვეყანას ანგრევთ თქვენ ხართ ამ ქვეყნის მტრები თქვენ ხართ ამ ქვეყნის პუტინის და რუსეთის გზაზე გამყანებლები ხდომა ტარდება ბატონო თავშდემარე და მთელი ხდომის ირგვლივ დგას სუსი შეურაცხებას მოგაყენებთ ხარ ყველა ეკლესიის მაგინებელი ჯაშუშები დავალებებს იქით დავალებებს და აგიდებს ეკლესია თქო ჯაშუშები ინტერესების გამტარებელი კაცები რომლებიც კანონ პროექტს შემოიტანენ და გახილვის დროს ვერ გაბედავენ NGO-ს მოუსმინონ სამოქალაქო სექტორს მოუსმინონ გაყრიან კაც დეპუტატებს და მე სუს მოგვასევენ აი ასეთ ფონზე რო ატარებს ხდომას ნიკა ეგ არის ეს არის ყველაზე საშინელება ვიზე მელაპარაკები აგენტები უნდა უწოდო